ძალიან ისეთი სიხარულით და სიამაყით მინდა წარმოვუდგინო ჩემი პოდკასტის მაყურებელს, პოდკასტის წარმდგენი. ეს გახლავთ სკანდინავიური საკვები დანამატების ბრენდი New Nordic-ი, რომელიც აი ესეთი ლამაზად არის ჩვენ სტუდიაში წარმოდგენილი და ასე ვთქვათ, თითოეული თარო ზე შეგიძლიათ აღმოაჩინოთ აი ეს მიმართულებები, რაც აქვს ამ კომპანიას. ის უკვე დღეს მსოფლიოს სამ კონტინენტზე არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი და რატომ ავარჩიე პარტნიორად და რატომ მიხარია ძალიან New Nordic-ი, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან მაღალი სტანდარტებით მზადდება, რადგან საკვები დანამატების მხრივ დანია არის და ზოგადად სკანდინავიის ქვეყნები ძალიან ისეთი მკაცრად კონტროლირებადი და იქ ყველაზე რთულია ხარისხიანი პროდუქციის ბაზარზე გამოტანა და შემდეგ უკვე მთელ მსოფლიოში მისი გავრცელება და ბრენდის ფილოსოფია ძალიან მომწონს, beauty in and out, ანუ ჯანმრთელობაზე და სილამაზეზე ზრუნვა, ეს უკვე დღეს ძალიან გავრცელებულია და უკვე ყველამ ვიცით, რომ სწორედ შიგნიდან იწყება. ჩემთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბრენდი არ იყენებს ხელოვნურ დანამატებს და ნუ იმაზე აღარაფერს ვიტყვი, რომ ფლობს GMP და ISO სერტიფიკატებს და კეთილი იყოს მისი მობრძანება გვანცას პოდკასტში. ჩვენ რა თქმა უნდა ამ ბრენდის ორ ძალიან საინტერესო და ყველაზე აქტუალურ პროდუქტზე ვილაპარაკებთ დღეს ლაშასთან ერთად. ბესტსელერი პროდუქტებიც აქვს უკვე მთელს მსოფლიოში. მათ შორის არის Apple Cider-ი, რომელიც წონის კორექციის ხელშეწყობისთვის არის. გლან გლან დაგაინტერესათ ხო? და ასევე ზუკარინი, რომელიც გამოიყენება ტკბილზე მოთხოვნილების შესამცირებლად, მეგობრებო. თუ გინდათ ტკბილზე მოთხოვნილების შემცირება, ბოლომდე გვიყურეთ და ასევე მესამე პროდუქტი, რომელიც ბესტსელერების სიაშია, ეს არის Hair Volume, რომელიც თმის ზრდის, მოცულობისთვის და ზოგადად თმის სიჯანსაღისთვის არის შექმნილი.